გამგაჭირებულ ხალხს კაპიკი ფული არ აქვს და კიდე გუნდათ არ ვიცი შემოგევლე რა ვიცი უბრალოდ რა რიცი მეტი ყურადღება თვითონ ხალხმა რომ გამოვიჩინოთ უკეთესი იქნება თორე იმას არ აქვს მნიშვნელობა რამდენად იქნება შეზღუდები ან ფულადი გადასახადით არაკაცა კი აუცილებლად რატო იმატებს და გახედი აბა რამდენია პირბადის გარეშე ხო ქვეხვეწებია რომ პირბადე გაიკეთე შეიძლება არ მოგარჩეს არ გადაგარჩეს მაგრამ 70% ხო დაგიცავს არ უნდა ხალხს ამის გაკეთება ძალიან კაცი არა მაგრამ შეზღუდვები აუცილებელია რატო იმატებს რეგიონში შეხვედრა რაოდენობა თქვენი აზრით ხშირი კონტაქტის გამო, ამიტომ რომ ახლობლები ბევრი ყავს, მეზობლები ყავს, გავდივართ ერთ მეორესთან. ეს ესეთი რაღაცა რომ აუცილებელია კონტაქტი ახლობლებთან და არა ვარ დაზღეული რომ ვიღაცას არ ხვდეს. კი, უნდა რატო იმატებს? ხალხი აუცილებლია, ამიტომ. ხალხი რომ გაუცილებს, ყველაფერი კარგად იქნება. იდეა. რა შეზღუდვები მაგარი? ანუ კომენდანტის საათი შეადგენ, ნაცვლები ვიყოთ უფრო მეტად და გზები თუ ჩაიკეტება, ეგეც ძალიან კარგი იქნება. არა. არ მჯერავს ამ ვირუსის და იმიტომ, რომ უფრო უარესი ვირუსები იყვნენ სხვა წლებში, მაგრამ ესეთი პანიკა არ ყოფილა ხალხში. ჩვეულებრივი ვირუსია და ზოგს გართულება მოყვება, ზოგს არ მოყვება, ეხა ვისაც ჯანმრთელობა არ აქვს, მოყვება გართულება. და ნამდვილად არ უნდა შეიზღუდოს არანაირი გადაადგილება და არც ჩაკეტები არ უნდა იყოს. თუ დაწესდება კარგი იქნება და ხალხი ამ პანდემიას გადაურჩება.